ლეიბორისტებმა და არასაპარლამენტო ოპოზიციამ ერთმანეთის სასარგებლოდ რეგიონებში კანდიდატურები უნდა მოხსნან. გადაწყვეტილება არ ეხება თბილისს, განცხადება ლეიბორისტებისა და არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებმა შრომის პარტიის ოფისში რამდენიმესაათიანი კონსულტაციების შემდეგ გააკეთეს. ამ ეტაპზე უცნობია რამდენი კანდიდატი და რომელ რეგიონში ვის სასარგებლოდ წავა დათმობაზე. ჩემი მერობის გამარჯვების შემთხვევაში ბატონი კახა იქნება ვიცე-მერი. ეხლა ვერ მიკეთება. ასევე ბატონი კახა აცხადებს, რომ მისი გამარჯვების შემთხვევაში მე ვიცე-მერი. ვიცე-მერი და შესაბამისად ამზადებს პირველი ვიცე-მერი. მე მომწონს როგორც პიროვნება, მომწონს მისი განათლება, მისი საუყოლადაირი საქციელი მომწონს და ამიტომ აცხადებ ამას ეხლავე. ჩვენ რეალურმა ოპოზიციამ მივიღეთ გადაწყვეტილება ჩვენი ძალების გაერთიანების შესახებ. და უახლოეს დღეებში ჩვენ კონკრეტული საარჩევნო ოლქების მიხედვით მივიღებთ გადაწყვეტილებას ერთიანი კანდიდატების მხარდაჭერის შესახებ. საუბარი არის მაჟორიტარ კანდიდატებზე, საუბარი არის გამგებლებზე, საუბარი შეიძლება იყოს თვითმართველი ქალაქების მიხედვით აგრეთვე კანდიდატებზე. ამის შესახებ დღეიდან დაждდება ჩვენი სამუშაო ჯგუფი.